ქართულმა ოცნებამ კვლავ ნდობა გამოუცხადა გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერს გიორგი მაჭავარიანს და ის მეორე ვადით იყრის კენჭს მერობის კანდიდატად. ქალაქში უკვე გამოჩნდა მისი ბანერებიც. ამ მომრჩევლის სურვილია, რომ მერმა გააგრძელოს დაწყებული პროექტები და მუნიციპალიტეტის განვითარება. გიორგი მაჭავარიანი ბრწყინვალე კანდიდატურაა, საკმაოდ გამოცდილია სამეურნეო საქმიანობაში, კარგი ორგანიზატორია. მე ვფიქრობ, უკეთესი ვარიანტი არც კი შეიძლება ვიპოვოთ. განათლებული პიროვნება საქმე ესმის და მერობა ეკუთვნის ყველანაირად. მაჭავარიანის მოღვაწეობას ისე შევაფასებ, რომ უფრო მეტი შეიძლებოდა გაკეთებულიყო სოფლებს ვლაპარაკობ, მაგალითად ჩემ სოფელში დარჩეეთში რამდენიმე ხანია ვდაობთ, რომ ერთი კილომეტრიანი მონაკვეთი ასფალტი დაგვისხა და ჯერჯერობით თანხმობაა, მაგრამ პრაქტიკულად არ კეთდება, მაგრამ საერთო მასშტაბით, რაიონის მასშტაბით მაჭავარიანის მოღვაწეობა დადებითად უნდა შეფასდეს და თუ რამის გაკეთება შეიძლება ამ კაცის ხელით კეთდება.